რო გაიძახი სერიები, მალე რატო არ გამოდისო? გამოვიდა და უყურე ეხლა რაღაც ელოდებით, ან მიაკლიკე არხს. მოტივაცია არ მჭირდება, ვერ გავიგე თუ ვიჯდე ვაკეთო და შენ უყურო არაფრით. დააჭირე გამოწერის ღილაკს და გამოიწერე ბედიანების და გაბდეს არხი. ხო, ზაფხულია, ვერ გავიგე, ყველა ისვენებს და გაბდეს არ უნდა დასვენება? მაგრამ მაინც ცადო სერია და უყურე, ვერ გავიგე, შენი რა მიდის ამდენი იშრომა სულ ზაფხულში და შენ კიდე არ უფასებ და არხს არ იწერ, გამოიწერე გაბდეს არხი და უყურე ყოველთვის და ყოველ დღე ბედიანებს. აი მე ხო მამა ვარ, ხო უფროსი ვარ და ჩემი ხო ჯერაც მეგობრებო რა არ მინახავს, ორი ბიჭის მამა ვარ, მაგრამ ამანაირი ანიმაცია მე არ მინახია, პროსტა რა მაგარი სერიალია, როგორ ვერთობით მთელი ოჯახი, თქვენ არ იცით, დაუფასეთ, გაბდეს ეს შრომა და მიაკლიკე რა, შენი რა მიდის, შენ უფრო მაგარ ანიმაციებს ნახავ და გაქვს კა მოტივაციას, ხო უნდა იმ ბიჭსაც მოტივაცია რომ გააკეთოს ანიმაციები, აბა ჰაერიდან არაფერი არ მოდის.